მე არ მჯერა. ეს საუკუნის პროექტია და ამართებს თავის სახელს. ხო და ჩვენ ისეთი მდგომარეობაში მეგრულად რო თქვა შეიძლება? არ შეიძლება, ხო? თორე მეგრულად ძალიან ლამაზად გამოდი. მეტყურეშოს რხიო ის ღრუდუათ ეშვორეთ გიხარია. არ მჯერა რაღაც. რამდენი ხანია იმასშვებიან, მაგრამ არაფერი არ ყოფილა იმის მერე. ჰევიჩი ნახოთ. გინდა იჯერა თუ გინდა რა? რა ვიცი, ნახოთ როგორი იქნება საქმე. მე ყოველთვის ოპტიმისტი კაცი ვიყავი. ხო და ნახოთ მოლოდინი ჯერჯერობით კარგი არაფერია. ცოტა ისა გასაცვლის გასათვალისწინებელი რა პოლიგონ გმაში ვცხოვროთ. თუ ვიღაცას უნდა აქ ფული ჩადება, ჩადებდნენ რა. ყველას ეშინია ჩვენი კეთილი მეზობლის. ამიტომ გჯერა და იმიტომ რომ 51% სახელმწიფო აფინანსებს და ხო ისე ლოგიკურად რომ იმჯილო, აბა სად ის ხარ არის? რა ვიცი, სხვა წყვილის აგებული ხარ არ ხარ? რავი, ჯერჯერობით არა და როცა აშენდება მერე დავიჯერე. იმდენი იმედგაცრუება იყო ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ რავი, ჯერჯერობით ამის რეალურად დაჯერება შეუძლებელია. Ну, რა თქმა უნდა, პორტიკი არა, საერთოდ როცა რაღაც იწყება და შუაგზას ჩერდება, რა თქმა უნდა, ძალიან ცუდია და როცა იწყება, ყოველთვის იმედი გაქვს რაღაცის, ხო, რაღაც სიახლის წამოწყების, რაც მით უმეტეს რაც სამომავლოდ კარგია. როცა მსგავსი რაღაცა შუაგზას ჩერდება, რა თქმა უნდა, იმედგაცრუება არის ყველასთვის. ჯერაბა, თქვენ არ დაიჯეროთ, ზუგდიდიაბა. ნაცან ნაცისტებმა არ დაიჯეროთ, არა. არამჯერა. ხათო და არაფერი არ იქნება და რა რა ეს წინა საარჩევნოდ ახლა ხრიკებს დგამს თვითონ და აყვავებს ქვეყანას. არა, მაგის არაფერი არ ისულ ტყუილს ამბობ და ეგ როგორ მჯერა? არა.